მოგესალმებით, მეგობრებო, დაგებრუნდით ისევ ახალი ვლოგით. აღეთ ამჯერად თქვენთვის გვაქვს ძალიან მაგარი სიახლე. მოკლედ რომ ვთქვათ, ჩვენი იტალიური მოგზაურობის შესახებ. ძალიან კარგი იყო. ძალიან მონატრებულები ჩამოვედით მაშოსთან, ისედაც ყოველდღე გვენატრება 1 საათი, რომ ტოვებ ხოლმე. სიახლეს რაც შეხება, ეხლა ვარ ჩვენს ახლა დაშენებულ კოტეჯში. რომელიც რამოდენიმე დღეა დავამთავრეთ, ფაქტობრივად იტალიაში რომ გავით, მაშინ დავამთავრდა ბიჭებმა ივაშკაცეს და გვინდა მოკლედ რომ ეხლა ცოტა სანტექნიკა და შიდა ინტერიერისთვის რაღაცები ვიყიდოთ, ნუ რაღაცები რა ძალიან ბევრი რამე, რომელიცაც აღარჩიეთ ჰიპერმარკეტი, სამშენებლო ჰიპერმარკეტი დომინო, არა მარტო სამშენებლო. ვეძიეთ და ისეთი სლოგანი ქონდათ რომ გაარემონტე სრულად დომინოში. მა. ამიტომ გადავწყვეტ. ამიტომ ყველაფრის შონა შეგვიძლია იქ და წავალთ იქ ავარჩევთ და დაგათვალიერებინებთ ჩვენთან ერთად. იდეაში ხო, ჩვენთვის თავი ახლა რაც არის, გვაქვს საპირფარეშო გასაკეთებელი. ასევე ეზოსთვის გვინდა რაღაცეები, ეზო არის თითქმის სულ გასაკეთებელი, გასასუთავებელი. აღარ ეს ყველაფერი კოტეჯის დასრულებისთანავე მოხდება, რა თქმა უნდა. კაი, წავედით ახლა დომინოში და ნახოთ რა შეგვიძლია რომ ვიყიდეთ. შევწოდა წავის უსნაოთ. გიორგის აქ ესეთი აკვიატება, რომ ჩიზბურგერში, ან ნებისმიერ ბურგერში, სულ ყველგან უნდა ჩაატენოს ეს კარტოშკები. და რაღა რაგემოს პუნქტი არ ვიცი. ცოტა მოსული ერთით. მომედით დომინოში და ახლა დრო არის შეგვდგეთ შოპინგს. გაარემონტე თავიდან ბოლომდე დომინოში. კი შო. ამას უკვე ჩილო. ის როცა ვარ დომინოში. მოკლედ მოვედით დომინოში დიღვის ფილიალში. ჩვენი ადგილდებარეობიდან გავდინარე, აქ ვარ ვარჩიეთ, თორე ის პოინტშიც გვინდოდა წასვლა უბრალოდ. ცოტა შორი იყო და ეს ძალიან დიდი და უზარმაზარი ჰიპერმარკეტი არის. რა მოიგო საქმე, საერთოდ ძალიან ბევრი რამე გვინდა, აი ძალიან. და ძალიან ბევრი რამეც არის. დროს მოდავყალო და შევიდეთ. დიდი გულიკა ავიღეთ. ნიჟარას და საპირფარეშოს ეკვიპმენტ როგორ არის? საპირფარეშოს. ამარ ეკვიპმენტ როგორ არის? ეკვიპმენტ როგორ არის? რართული ყოფილა უნიტაზის არჩევა, ხალხო, არ არის. ესეთი რართული გილება ჩვენ ცხოვრებაში ჩვენ არ ვიცი. მოვედით ახლა საშკაფის სისტემაზე და ეს დავათვალიეროთ, იმიტომ რომ ვანისთვის ჯერ არ მოვჩენილ ვართ ნახევარს. როგორც თავარი ინვენტარი საპირფარეშოსთვის ავარჩი და ახლა დრო რომ პატარ-პატარა ნივთები ვიყიდოთ, რომელიც არის ჩოთკი, დასდა, საპონი, სასაპონე და მარმალადი. წლის გამაცხელებელიც ავირჩიეთ მეგობრებო. და ეხლა დრო რომ სარკეში წავიდეთ, სარკის არჩევა მინდა, სარკე მინდა ნახო. თავრობას რომ უყურებ მეგობრებო, სახლის აშენება მომინდა. გიორგი თქვენს ხარ მიბაძოთ და სახლი ავაშენოთ, გიო. ნევროზი ვერ მოიშალეს, გოგო, 3 წელია. ახანებული ნევროზია. არ გვინდა ნევროზი. საწუთროდ მეგობრებო, ძალიან პატარა სივრცე გვაქვს საბაზანოში და ამიტომ ვცდილობთ რომ ყველაფერი პატარა ვიყიდოთ. ჩემს სახლში მინდა ესეთი სარკე. ვეთქვით, რა სიოსში მიჩედიხარ ეგეთი ილუზიას გიქრის. ორა кайა. როგორ არის? ე, რა არის? რა არის? ძალიან დავიღალეთ, ძალიან ბევრი რაღაცა ვიყიდეთ. აქ არ გვიდევს ყველაფერი, იმიტომ რომ დიდი რაღაცები იყო და აქ ვერ ჩაერთვით. ისე ქონდებარება ტრანსპორტაციას, გადაზიდვას, გადმოზიდვას. ო, იმენი რამე, აი კიდე ძალიან ბევრი რაღაცა მინდა, მაგრამ აქტიურად თუ სახლის გარემონტება გინდათ,
თავიდან ბოლომდე შეგიძლიათ ეს დომინოში მოახერხოთ. ცხობა გალავაზიბან ხელაფი. ეხლა ერთი სუბაქი ის რაღაცები წავიდო სახლში, დავამონტაჟო, მივალაგო, მოვალაგო და კოტეჯს დავარისკავს. მოვიდა ჩვენი ნივთები და უნდა გითხრათ რომ დომინოში თუ 1000 ლარზე მეტ ნივთებს შეიძლება უფასო არის ლოჯისტიკა, ანუ მოტანა. აუ ნახოთ ეს რეები მამია და განუჩი. მეგობრებო, გავიდა რამდენიმე დღე, ნელ-ნელა დავამონტაჟეთ რაღაც-რაღაცები, რაც კოტეჯში გჭირდებოდა, ანუ ანატოლიტი, დუში, ეს უნიტაზი, ონკანი, სარკე, დუში. ო, ძალიან ბევრი რაღაცა არ არის შეიძლება კიდევ დასრულებული. გვინდა ოთახის მოწყობა, რომელიც ახლა არის ძაც მდგომარეობაში. ველოდებით დალაგებებს და კიდე პატარა დეტალები არის აქ, ფარდა გასაკეთებელი, სხვადასხვა ტექნიკა დასამაგრებელი, მაგლა მატრასი გვაქვს საყიდალი, რომელიც არ გვიყიდია, დივანი გვჭირდება. და ყველაფერს ნელ-ნელა ვიყიდით, ყველაფერი დომინოში არ გვიყიდია. დომინოში გადავწუნდით, რომ უფრო ესეთ რაღაცები გვეყიდა, ანატოლიტი, სამბავი. კიდე დომინოში მაგიდები ვიყიდეთ, უბრალოდ ახლა ვერ ვალაგებთ აქ, იმიტომ რომ ძალიან დასალაგებელია და მუშებს თავიანთი საქმე ჯერ არ დაუსრულებიათ. ამდე ვაპირებ, რომ კიდე რამდენიმე ეპიზოდი გადავიღო ამ კოტეჯის ამბების და უცებლად გაჩვენებ შემდეგ ვიდეოში როგორ ვალაგებთ და ვაწყობთ უკვე დანარჩენ ამბებს. იმედი მაქვს უკვე შემდეგი ვიდეოსთვის ცოტა აქ სისუფთავე იქნება და ნონელა უკვე რაღაც რაღაცებს დავამატებთ. ეზოც არის ძალიან დასალაგებელი წინ, ძალიან ბევრი რაღაცა არის გასაკეთებელი, მუშახელი გვჭირდება ამაში. წვიმს, ძალიან ცუდი ამინდია, მაგრამ ძალიან ლამაზია, იმიტომ რომ წინ არის ულამაზესი ხედი. ეხლა გაჩვენებთ, ვაფშე ავიდე ხა მეორე სართულზე, მაღლა, სადაც საძინებელი არის. აი, ის ნება მატრასი დადებული და ეხლა გაჩვენებთ აქედან ხედს. და გაიღვიძე და აი ესეთ ჯვარს უყურებ. ამ კოტეჯს ვაშენებთ, რა თქმა უნდა, გასაქირავებლად. აქ განათება გვაქვს გასაკეთებელი წინ და მოკლედ შემდეგ ვიდეომდე.